Nubele lame lagunas, mi sofre și teva, teva. Ce mâncarea mă zboară, perigoni, vedea, vedea. Martis tuși, gauhsenit, toginebis teatre. Anu, თქვენ ხედავთ, რომ აქ ყველაფერი ახალია და ყველაფერი გაკეთებულია, თორემ მანამდედაც ვიყავით, რა თქმა უნდა, თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ჩვენთან სტუმრად. Და ეს სპექტაკლი დავდგით მარტის თვეში, მაგრამ უკვე მერე ბავშვებს დაითხოვეს და მაინც ახალი სპექტაკლია, ამ სპექტაკლით დახურეთ სეზონი. Და მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ისევ ამ სპექტაკლით გაგვეხსნა სეზონი. Მოკლედ, დღეს გაიხსნა სეზონი, ჩვენთან სტუმრად იყვნენ. Მომავლის სკოლა, ეს სპექტაკლი ეტაპობრივად არის ბაღები, რომლებსაც ვაჩვენეთ ეს სპექტაკლები, მაგრამ დაგვრჩა რამოდენიმე ბაღი, სკოლები დაგვრჩა, აუცილებლად კვირაში ერთი დღე შესაბამისად ჩვენ ყველას მოვიყვანთ და მოვიწვევთ ამ სპექტაკლზე. Გვაქვს კიდე გეგმაში, რომ აღვადგინოთ ძალიან ძველი სპექტაკლი, მაგრამ კარგი და საინტერესო. Პრემიერა გვინდა კიდევ ამ იანვრამდე მოვასწროთ და პრემიერა იყოს, მოდი საიდუმლოთ და მერე ვთქვათ რა იქნება და რომელი სპექტაკლი. Მადლობა სულთ ორგანიზატორებს. Ძალიან საინტერესო სახალისო იყო და ბავშვებისთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანია ყოველივე შემეცნებით გასართობი პროგრამა. Ჩვენ ვართ მომავლის სკოლიდან, პირველ და მეორე კლასის მოსწავლეები არიან წარმოდგენილი. Ბევრი ვიმხი არ ვიმხ. Მე მომეწონა ბაჭია ძალიან. იმიტომ რომ მელაკუტას არ დაგჯერე და არ გამოვიდა. მელაკუტას რომ შეასიეს თუთქრები და ძალიან საინტერესო იყო ეს მომენტი. ძალიან მომეწონა სპექტაკლი და ძალიან კარგი იყო. კიდე ბაჭია მომეწონა, იმიტომ რომ მელაკუდამ რომ მიუტანა სტაფილო, ეგ იყო ძალიან სასაცილო და ძალიან სამხიარულო.